რადიო უცნობი წარმოგიდგენთ ჩიჩიკო და ბიჭიკოს შოუს. მიდის თუ არ მიდის ბოლობო? არა, არ მიდის. ასად არ უშვებს ჩვენ მაგას, არა. იცი რა, დღეს გამებადა საოცარი ცუდი კითხვა და საერთოდ ცუდი გამებადა იდეა. ზორა, აი თქვა წავიდა ეხა სააკაშვილი. ხო. უფლება აქვს რომ შემდეგ დენტო იმასე კენკენჩი ხარო, სერიოზულად, 4 წლის პერი აი გვაი. იცი რა, ეგონი აქ და დაფიქრდი და აი მეც უნდა დავდი. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6-დან 8 საათამდე რადიო უცნობის ეთერში ჩიჩიკო და ბიჭიკოს შოუ. ხოლო კვირას მთელი დღის განმავლობაში მოისმენთ გასული დღეების საუკეთესო მომენტებს.